დღეს სახალხო დამცველის ზუგდიდის ოფისში გაიმართა შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და სახალხო დამცველის ადგილობრივ წარმომადგენლებთან. შეხვედრის მიზანი იყო ომბუდსმენის აპარატის უფლებადამცველებს ინფორმაცია მიეღოთ სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებისა და მოქალაქეების მიმართ არასათანადო მოპყრობის სავარაუდო ფაქტების შესახებ. ასევე განსაკუთრებით საინტერესოა ის სისტემური ხასიათის პრობლემები, რომელთა იდენტიფიცირებაც ადვოკატებმა მოახდინეს სამართალდამცველო ორგანოებთან კომუნიკაციისას და თავის მხრივ შეხვედრის მონაწილეები მიიღებენ ინფორმაციას სახალხო დამცველის აპარატის მონიტორინგისა და პრევენციის დეპარტამენტის თანამშრომელთა მიერ თავისუფლებას შეზღუდულთა, მჩავდებულთა, დაკავებულთა უფლებების დაცვის მიზნით განხორციელებული პრევენციული ღონისძიებების შესახებ და მიღწეული ასე თქვა შედეგების შესახებ. 2015 წლის ანგარიში აღნიშნულია, რომ საკმაოდ მწვავედ დგას ეს საკითხი რეგიონებში და სწორედ ამან განაპირობა ის, რომ სახალხო დამცველი აძლიერებს მუშაობას ამ მიმართულებით, ის პერიოდულად გამართავს შეხვედრებს სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან და ადვოკატებთან. მათთან თანამშრომლობა უაღრესად მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით. აღნიშნულ შეხვედრას და ინტენსიურ მონიტორინგს რეგიონებში ახორცილებს სახალხო დამცველის აპარატის პრევენციული ჯგუფი. შეხვედრა ტრადიციულად ყოველწლიურად იმართება.